შენ დაუკარ. გაგიკვირდათ? გაგიკვირდათ? რა გაგიკვირდათ? ამ ქვეყანაში ხომ ტაშფანდურის დროა. მაშინ, როდესაც ქვეყანაში ყველა მიმართულებით ღრმა კრიზისში ვართ. როდესაც არჩევნები ყალბდება, მეორე ტურებში ქართული კომუნისტური ოცნება მარტოა და საკუთარ თავზე იმარჯვებს. მაშინ, როდესაც კოვიდი გვიტევს, მაშინ, როდესაც ფასები იზრდება და მაშინ, როდესაც საშველით არ ჩანს. მეტიც, არ ვიცით ყავს თუ არა ჯანდაცვის მინისტრი და თუ ყავს სად არის ოცნების თანამდებობის პირები კი კონკრეტულად მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი თანამდებობას გაურკვეველი მიზეზით ტოვებს. ზეიმობს მთავრობა, საზეიმოთ აქვს ნამდვილად საქმე. მთავრობა, რომელმაც არავინ იცის საწაიღო ვალადაღებული 7 მილიარდი. მთავრობა, რომელიც კრიზისებს ვერ მართავს, თუმცა ქვეყნის ჩაკეტვა ყველა მიმართულებით კარგად გამოსდის. და აი მეორეც ჩაკეტვასაც გვპირდებიან. ოღონდ ამას ახლა უკვე წერტილოვანი შეზღუდვები ქვია. ეს ის მთავრობაა, რომელიც აღარც ტესტირებებს ატარებს, არც გრიპის ვაქცინა შემოაქვს დროულად და რაც შემოაქვს, ისიც ჩაწყობით და ნაცნობობით. ქართულ ჯიგრულ პონჩი არის ხელმისაწვდომი. ის მთავრობა, რომელიც ქვეყანას საბჭოეთის დროში აბრუნებს, ატარებს ძალადობრივ არჩევნებს, შემდეგ აყალბებს, შემდეგ ვერ ითვლის, შემდეგ მეორე ტურებში მარტო იყრის კენჭს და შემდეგ ზეიმობს. შენ დაუკარ. დიდი მადლობა ამ შესანიშნავ ადამიანებს, მადლობა მხარი დაუჭირა ქართული ოცნების 17 მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში 17-ვე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დამაჯერებლად იგებს დიდი უპირატესობით ამ არჩევნებს. Demokratiyulma საზოგადოებამ ხაზგასმით აღნიშნეს, რომ არჩევნები იყო კონკურენტული და თავისუფალ გარემოში იყო ჩატარებული. ჩემი საქართველო აქ არის. ასე ზეიმობს ქართული ოცნება მეორე ტურებში გამარჯვებას არავისზე. ტურებში, სადაც მხოლოდ ოცნების კანდიდატები მონაწილეობდნენ, ზეიმობს ქვეყანაში, სადაც დღეს 3948 ინფიცირებულია, 36 გარდაცვლილია და ყოველდღიურად ეს ციფრი იზრდება. ჯამში კი ქვეყანაში COVID პანდემიის დროს 1012 ადამიანია დაღუპული. ხელისუფლება გაუგებარ გამარჯვებას ზეიმობს პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური კრიზისის მქონე ქვეყანაში.
იქ სადაც ჯანდაცვის სექტორი იმდენად ჩამოშლილია, რომ ინფიცირებულები საავადმყოფოებში ვერ წვებიან, სახლებში უპატრონოდ იღუპებიან, შველას ითხოვენ და დამხმარე არავინ არაა. იქ სადაც თუ კოვიდი დაგიდგინდათ, ისიც თქვენი გადახდილი ფულით გაკეთებული ტესტით, თუ ბობოლა ნაცნობი არ ყავთ, ვერც სასწრაფოს გამოიძახებთ, ვერც კლინიკაში ადგილს იპოვით და ვერც ოჯახის ექიმს მიაგნებთ. იქ სადაც ადამიანები მხოლოდ ერთმანეთის იმედად არიან, იქ სადაც პროდუქტი ყოველდღე ძვირდება, იქ სადაც ბანკის და მიკროსაფინანსოების სესხებს ვეღარ იხდიან და სასოწარკვეთილები ხან ბანკებში შერბიან, ხან კი თავის მოკვლას ცდილობენ. იქ სადაც უმუშევრად 100,000-ზე მეტი ადამიანი დარჩა და კრიზისის გაღრმავების ფონზე ეს ციფრი კიდევ უფრო გაიზრდება. იქ სადაც და ვისაც ხელფასი და სამსახური აქვს, მისი მომავალიც კი ბუნდოვანია, აღარაფერი რომ არ ვთქვათ მათზე, ვინც უმუშევარია. იქ სადაც ვერც არჩევნებს ატარებენ, ვერც ციფრებს ითვლიან და ვერც ვერაფერს ამჩნევენ გარშემო. ეს იმ ქვეყნის ხელისუფლებაზე იმობს, რომლის მმართველობასაც ქუჩაში ყოველდღიურად ათასობით ადამიანი აპროტესტებს. იმ ქვეყნის, რომელიც არც ერთ პრობლემას უბრალოდ არ იმჩნევს, თუმცა იცნის განსხვავებული აზრის მქონე ადამიანების თვალთვალისთვის, ოპოზიციის დამონათებისთვის, უდანაშაულო ადამიანების პოლიტიკური მიზნით ციხეში ჩასვლისთვის. თუმცა ვერაფერს უშვება კრიმინალს, მეტიც გვერდში იყენებს არჩევნების მოსაგებად. აი ეს ხელისუფლება იცლის მოგონილი გამარჯვების ზეიმისთვის. რა გვჭირს, სად ვართ, რა გველის და რა არის გამოსავალი. შეშინებული ხალხი ქუჩაში ყოველდღე მეკითხება, ჩაგვკეტავენ რა გვეშველება, როდიდან, როგორ ვიარსებოთ, ვის აინტერესებს როგორ იარსებებთ, ვის აინტერესებს რა გჭირთ და რა გიჭირთ, ვის აინტერესებთ დაწვევით თუ არა საავადმყოფოში, თუ კოვიდი გაქვთ, ან თუ არ გაქვთ, მაგრამ გადაუდებელი დახმარება გჭირდებათ. თავარია თვითონ არიან კარგად. ცხედან ზვირად ღირებულ, დაბურულ შუშებიან მანქანებზე. ცხოვრობენ ფეშენებელურ ვილებში. ადგილებიც აქვთ კლინიკებში და არც ხალხთან ურთიერთობით იკლავენ თავს. ალბათ ამ არჩევნებმა ბევრს გაახსენა საბჭოთა კავშირი. მთელი თავისი სიმბოლიკით, პათოსით, ბელადებით, რომლებიც ასევე არაფერს იმჩნევდნენ გარშემო და მართავდნენ ქვეყანას 20-30 წელი. იმედია ჩვენ სამოძრაობაში კიდევ 10 წლით ყოფნა არ მოგვიწევს. არ მოგიწევთო, გვაიმედებს ოპოზიცია, გარდაუვალია ვადამდელი არჩევნები, ოცნება ვერ შეძლებს ერთპარტიული პარლამენტის დიდხანს შენარჩუნებას და ქვეყნის ერთპარტიულად მართვასო. ხელისუფლებაც იმედიანადა, აუცილებლად შემოვლენ, როცა დაიღლებიან ქუჩაში დგომითო. კოვიდ პანდემიის შემოტევის ფონზე და ჩამოშლილი ეკონომიკის ფონზე ეს მთავრობა ალბათ მართლაც ვერ შეძლებს ქვეყნის 10 წლეულებით მართვას. მით უმეტეს მაშინ, როდესაც კრიზისი ყველა მიმართულებით ღრმავდება. 100,000-ზე მეტი ინფიცირებული ქვეყანაში, სადაც ლეტალობა ანუ სიკვდილიანობა ყოველდღე იზრდება. სად არის საშველი? ალბათ არის, ალბათ იცის მთავრობამ. როგორ გონიათ თქვენ? აბა წინააღმდეგ შემთხვევაში მილიონებს ასეთ დროს ნაძვის ხისთვის, ტოტების დასაგზელებლად და დასამატებლად და ქუჩების გასანათებლად ხომ არ დახარჯავდნენ? თუ ეს არის პრიორიტეტი, ხალხი კი ამ დროს თვითგადარჩენისთვის იბრძვის. ახალი წლის განათება კი არა, ნეტავ ახალ წლამდე ჯანმრთელად მიგვაღწევინაო ლოცულობს. ნაძვის ტოტები კი არა, ნეტავ ერთი დოქი ღვინო და ერთი თებში გოზინაყი დამადებინა სუფრაზეო, ფიქრობს ხალხი. მაგრამ რა დროს ესაა? შენ დაუკარ. და მე გადაცემაში ჩვენ დღეს ძალიან ბევრი სტუმარი გვყავს, როგორც დავაანონსე თავიდან, ასევე გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ გვეყოლებიან სხვა სტუმრები, ისნის საოლქო საარჩევნო კომისიის გარდაცვლილი თავმჯდომარის თედო გობოჯიშვილის საქმეზე დაკავებულების მეუღლეები და მათი ადვოკატები, სოფო სოსელია და ასევე ნათია მეტონიძე ადვოკატებთან ერთად. მანამდე კი მე წარმოგიდგენთ უკვე გადაცემის სტუმრებს და ესენი არიან ანდრია ურუშაძე, ჯანდაცვის საკითხებში საერთაშორისო ექსპერტი, ქეთევან ჩხატარაშვილი, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტი, გიგი წერეთელი, პარტია ევროპული საქართველო, ეუთო საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი, თაკო ჩარკვიანი, პარტია სტრატეგია აღმაშენებელი, ივა ჭყონია, დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელი, გიგა ბედინეიშვილი, ფინანსისტი, თავისუფალი უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, კოტე გაბრიჩიძე, რესტორატორთა ასოციაციის დამფუძნებელი, ნინო ევგენიძე, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევითი ცენტრის დირექტორი, ნინა კობახიძე, ჰოსპიტალის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე, ვილი პაჭკორია, კლინიკების ასოციაციის პრეზიდენტი და ხატია დეკანოიძე, პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის
ერთ-ერთი ლიდერი. ყველას მოგესალმებით, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ დღეს ჩვენთან სტუდიაში. დღეს იმიტომ მოგიწვიეთ ამდენი ადამიანი, რომ რა თქმა უნდა, ყველანი დამეთანხმებით, კრიზისი მართლაც დღითი დღე უფრო ღრმავდება, ზამთარი მოგვიახლოვდა, კი არა და დადგა და COVID ინფიცირებულების რიცხვის მატება და ხალხის განგაში და ამ დროს საშველი არსად არ არის. მე მინდა თქვენი მოსაზრებები მოვისმინო იმასთან დაკავშირებით, სად ვართ, რა გვჭირს, რა გვეშველება, სად არის გამოსავალი, რა შეცდომები იყო დაშვებული და როგორ უნდა გამოვიდეთ აი ამ კრიზისიდან. პირველ რიგში მინდა პოლიტიკოსებთან საუბრით დავიწყო და ხატია დეკანოიძეს მინდა ვკითხო. ხატია, აქვს აზეიმოთ ქართულ ოცნებას საქმე? ხო, არ ვიცი, ახლა მე სიმართლე გითხრათ, ეს ჩემი კონკურენტის ის იყო ეს ბატონი კახიშვილის და ვის შეერკინა ძალიან მაინტერესებს ზოგადად ისანში, ან ქართული ოცნება ვის შეერკინა მეორე ტურში, ესეც ვერ გავიგე. თავის თავს ესე ებრძოდნენ, თავის თავს, რა ვიცი, გაიმარჯვეს და ამარცხდნენ, არ ვიცი. წარმოუდგენელი აბსურდის ასე ვთქვათ აბსურდში ვარ შესულები, მაგრამ გარდა იმისა, რომ ეს თვითონ ესე აბსურდულად განაგრძობენ აი ამ რაღაც ძალიან ძიმე დაცინვა საქართველოს მოქალაქეების, ამის გარდა ვარ ძალიან ღრმა პოლიტიკურ და ეკონომიკურ კრიზისში და ჯანდაცვის კრიზისში, როგორც თქვენ ახსენეთ, ქალტოეკა. და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ მთელი ამ პერიოდის მანძილზე ეს არ არის მხოლოდ 1 თვის, ან 2 თვის, ან 3 თვის, თუმცა ეხლა ის რომ მარტში რაც გააკეთეს და აღარ მოემზადნენ და უშუალოდ მთელი ამ თვეების მანძილზე ეს ცალკე სასაუბრო თემაა და ამაზე ჩემზე კარგად ალბათ უფრო აგერ ისაუბრებენ და სანდრო ცაქარის და უფრო გაცილებით კვალიფიციურად. მაგრამ ის რომ ჩვენ ვართ მდგომარეობაში, როდესაც პრაქტიკულად სახელმწიფო თავზე გვენგრევა, როდესაც საქართველოს მოქალაქეებს ხვალინდელი დღის იმედი არ აქვთ, მაშინ როდესაც მეორე უკაცრავად 31-ში ჯერ კიდევ პირველ ტურებში ხალხი მივიდა არჩევნებზე უდიდესი რისკის ფასად, მისცა ცვლილებებს ხმა თვისობრივად სხვა დემოკრატიას და მივიღეთ რა, მივიღეთ გაყალბებული არჩევნები, მივიღეთ ძალიან მძიმე პოლიტიკური კრიზისი, მივიღეთ არალეგიტიმური პარლამენტი, ერთპარტიული პარლამენტი, რომელსაც სავარაუდოდ არ ვიცი ხა არის თუ არა რაღაც კეთილგონიერება ეყოფას თუ არა, რომ ჩვენი წინადადებები გაითვალისწინა, რომელიც მიტანილი გვაქვს, ასე ვთქვათ, ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან მოლაპარაკებების მაგიდასთან, მაგრამ ეს არის ის, რითიც გამოირჩევა ქართული ოცნება ამ მმართველობის 8 წლის პერიოდში. ანუ ის რომ ეკონომიკა არის უმძიმეს, ასე ვთქვათ, მდგომარეობაში, ეს არ არის მხოლოდ აი ბოლო თვეების, ასე ვთქვათ, ბრწყალებში დამსახურება. ეს არის მთელი 8 წლიანი მმართველობის შედეგი. ის რომ პოლიტიკური კრიზისი ეს განყენებულად ხო არ არის, პოლიტიკური კრიზისი ეხება ყველა მოქალაქეს და ყველა ადამიანს. ის რომ როგორ გადავიტანოთ ეს მძიმე ზამთარი მოქალაქეებმა უბრალოდ არ იციან. ამიტომ ინსტიტუტები არ არსებობს. ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტიტუტი საპარლამენტო რესპუბლიკაში, რომელიც არის და რომელიც უნდა ყოფილიყო ჩვენი მოქალაქეების დემოკრატიის და წარმომადგენლობითი დემოკრატიის გამოხატულების, ესე ვთქვათ, უმაღლესი საფეხური, ესეც მოუსპეს ადამიანებს, იმიტომ რომ მიიტაცეს ეს არჩევანი და მიიტაცა ერთმა ადამიანმა და აი სიმბოლურად ეხლა თქვენ აჩვენეთ ის კადრები, რომელთაც მე დავიწყე, აი სიმბოლურად ეს არის სახე ქართული ოცნების. ჩვეულებრივ მეტი სახე მათ არ გააჩნიათ უბრალოდ, ამიტომ საკუთარ მოქალაქეებზე ზრუნვა და ფიქრი მათი მოვალეობა ბოლო წლები რა თქმა უნდა არ არის. კარგი. თავარი ის არის, როგორ გამოვიდეთ ამ ვითარებიდან, მაშინ როდესაც საუბარია იმაზე, რომ შესაძლოა ეს წერტილოვანი შეზღუდვები კიდევ უფრო გამკაცრდეს, იმიტომ რომ ხელისუფლება ამბობს, რომ სრული ჩაკეტვა, ანუ ლოკდაუნი არ არის მათ გეგმებში, არ შედის. თუმცა უშველის თუ არა ვითარებას ეს ყველაფერი და ზოგადად სადამდე მიიყვანს ქვეყანას, აი ეს მაინტერესებს სწორედ და მინდა ივაჭყონიასთან გადავიდე ახლა ივას ვკითხო, არის თუ არა გამოსავალი ის რაც დაგეგმილი აქვს ხელისუფლებას და აი ესეთი შეზღუდვების დაწესება და ზოგადად ეს კრიზისი რაც უკვე არის ქვეყანაში, სადამდე მივა ეს კრიზისი, რა პროგნოზები გაქვთ თქვენ? ვიცით რა ხა ჯანდაცვის მიმართულებით შეიძლება გამოსავალი იყოს და ინფიცირებულების რიცხვი მაიკლოს. ნუ ალბათ შესაბამისად თუ სწორად მიყვებიან, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ხა ჩვენ ვნახეთ
ფაქტიურად რომ უმოქმედო იყო მთელი ზაფხულის პერიოდი ჯანდაცვის სისტემა იმის მაგივრად რომ მომზადებულიყო იმ რთული პერიოდისთვის და თან ზუსტად იცოდნენ რაც გველოდებოდა ხა ეს რო ყოფილიყო რომ დასრულდა კოვიდი ვაქცინა გვაქვს ასე შემდეგ გასაგებია მაგრამ ზუსტად იცოდნენ რომ ძალიან რთული პერიოდი გველოდებოდა ზუსტად იცოდნენ რომ ეკონომიკურად ისედაც ძალიან რთულ ვითარებაში ვიყავით ეკონომიკურად უფრო მეტად უნდა მომზადებულიყვნენ ამისთვის და დღეს აღმოჩნდა რომ ვართ ჩვენ ლიდერები მსოფლიოს სხვა ქვეყნებს გაუსწარით კოვიდ ინფიცირებულებით და ნუ ეკონომიკაზე ხო საერთოდ საუბარი არ არის, როდესაც ჩვენ მეზობელ ქვეყნებში სადაც ომი არის, იქ 1% და 2%-ით უფასურდება ეროვნული ვალუტა, ჩვენთან 17-19%-ით არის თითქმის გაუფასურებული. ანუ ყველა წინაპირობა ქონდა იმისთვის, რომ დღეს რა ვითარებაშიც ვართ ჩავარდნილი, ნამდვილად არ ჩავარდნილიყავით, იმიტომ რომ საერთაშორისო დახმარებებიც იყო და ასე შემდეგ. ნუ მაინც კავკასიაში ასე თუ ისე ევროპის ცენტრად ვასოცირდები და ნუ სამწუხაროდ მივიღეთ საწინააღმდეგო. ხა რა შეეხება წერტილოვან ჩაკეტვებზე რო არის საუბარი. ნებისმიერი რეგულაცია ეკონომიკაზე თავისთავად აისახება ნეგატიურად. მოდით ყველაფერს რო ხაზი გადავწყვეტ, ელემენტარული რაზეც საუბრობთ, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი არის ნუ ყველაზე ისეთ პრობლემატური და დიდი ალბათობა არის, რომ შეეხოს და გადაადგილება გაუჭირდება ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. როგორ აისახება ეს ფასებზე ივა? როგორ აისახება სანამ მივალთ უბრალოდ მცირე და საშუალო ბიზნესი, ანუ არაქსელური მაღაზიები, მცირე ზომის საწყობები, კაფეები, ბარები ფიზიკურად ვერ გააგრძელებენ ოპერირებას, რადგან თანამშრომელი ვერ მივა, გესმით, ანუ არავის არ აქვს იმის ფუფუნება, რომ თქვა იქვე ტაქსითი არის უპირველეს ყოვლისა და შეიძლება 1%, 2% იყოს, სადაც თქვა მეზობლად ცხოვრობს და შეიძლება ტრანსპორტის გარეშე მივიდეს. ანუ თან ზამთრის პერიოდში, ანუ ფაქტიურად შეუძლებელი იქნება და ძალიან გაუჭირდებათ. ამიტომ კიდე უფრო მეტი პრობლემის წინაშე დავდეხა. ფასებს რაც შეეხება, ალბათ გიგა უფრო კარგად ახსნის შემდეგ. ანუ ნახეთ შარშან 40 მილიონი დოლარი რო იყიდებოდა, იყო ზარზეიმი და ნუ აი ჩვენ გავყიდეთ 40 მილიონი ლარი 40 მილიონს ყიდიან ყოველ კვირა. და ლარს მაინც არაფერი არ ეთქვა. ეხლა ნუ ბოლო 5 წელი 6 წელი ამას ვიძა. რამდენი გაუფასურდება ლარი, იმდენი გაიზრდება ფასი, იცოდეთ დღეს რო არ ვილაპარაკო, ჩვეულებრივად იცოდეთ ნებისმიერ თერმომეტრია ჩვეულებრივად გაუფასურება, ფასის გაძვირება. არ ეგონოთ რომ 2-3 დღეში თუ არ გაძვირდა ფასი, არ გაძვირდება. ერთ თვეში აუცილებლად მივიღებთ გაძვირებულ ფასებს და ბოლო წლების განმავლობაში 100%-ით არის გაუფასურებული და წლიდან წლამდე არის მხოლოდ და მხოლოდ ნეგატიური მაჩვენებელი ინფლაციის. მადლობა. გიგი, რატომ ვართ იქ სადაც ვართ? რატომ გვაქვს აი ასეთი ვითარება ჯანდაცვაში? მაშინ, როდესაც პირველი ტალღა კი არ დაერქვა იმას, რაც გავიარეთ გაზაფხულზე. ყოველ შემთხვევაში, მაშინ მართლაც ბევრად უკეთესი ვითარება იყო. რა ხდება ახლა? რატომ ვართ აი ასეთ ვითარებაში? ყველა მიმართულებით, მე პოლიტიკოსების აზრი, რა თქმა უნდა, მაინტერესებს ყველა მიმართულებით, იმიტომ რომ მართლაც ყველა მიმართულებით კრიზისში და ჩიხშია ეს ქვეყანა. სამწუხაროდ ჩვენ და სამწუხაროდ. და სტუდიაში დამსწრებს, მონაწილეებს, ნუ მე მგონია შეფასებებში ყველანი პრაქტიკულად ერთნაირი ვიქნებით, იმიტომ რომ ესეთი დრამატული ვითარება, ესეთი რთული ვითარება მე პირადად არ მახსოვს არასოდეს. არა აქვს ამას მნიშვნელობა პოლიტიკოსი ლაპარაკობს თუ ექიმი ლაპარაკობს თუ ეკონომისტი, მე მგონი რომ ყველა გრძნობს რომ რაღაცა ძალიან სერიოზულ მიჯნაზეა მისული ქვეყანა, იმიტომ რომ ყველა სექტორში, ყველა მიმართულებით ჩვენ გვაქვს პრაქტიკულად ესე ურთულესი მდგომარეობა. აქ ითქვა ეკონომიკაზე, რომელიც არის, ამას სტაგნაცია აღარ ვქვია, ხო, უკან მიდის ყველაფერი, ლარის კურსი ამის მაჩვენებელია, ფასები ამის მაჩვენებელია, პოლიტიკური კრიზისია ძალიან ღრმა, როდის ყოფილა, თქვა ასეთი რამ, როდესაც ჩვენ გველოდება საუკეთესო შემთხვევაში ერთპარტიული პარლამენტი, რომელსაც, რა ვიცი, სიზმარში ვერ წარმოვიდგენდით ალბათ ის ადამიანები, ვინც ფიქრობდით აგერ იმაზე, რომ როდის შევა საქართველოს ნატოში და როდის იქნება ევროკავშირში და ძალიან მაღალი და დიდი ამბიციები ჰქონდა ყველას გარდა ამისა. ერთპარტიული იქნება პარლამენტი. არა, ქართული ოცნების წევრები დღემდე ამბობენ იმას, რომ მათ აქვთ მოლოდინი, რომ ოპოზიცია შევა. მივდივართ აქეთკენ მინდა ზუსტად მივიდე, რომ ყველაფერი არის რაღაცნაირად შედეგობრივად დაკავშირებული მიზეზებთან. მიზეზები არის არასწორი მართვა ამ ქვეყნის თავიდანვე და ის სისტემა, რომელიც შეიქმნა მართლაც რაღაცა ოლიგარქიული ვერტიკალი, რომელიც აკონტროლებს ყველას და ყველაფერს, სადაც სამინისტროებში კომპეტენციის კი არ ინიშნებიან მინისტრები, ინიშნებიან სუსის რეკომენდაციით ან რაღაცა პირადი ზოგჯერ ბოდიშვიხტი, მაგრამ მონური ერთგულებით. შესაბამისად ეს ყველგან აისახება, ყველა სექტორზე აისახება და ყველაფერზე. ალბათ ყველაზე დრამატულად დღეს ეს არის
ჯანდაცვაშიც, იმიტომ რომ ერთია რომ არის საყოველთაო პანდემია, ეს გასაგებია, მეორეა ჩვენ რას ვაკეთებთ, ჩვენ როგორ ხვდებით, ჩვენ როგორ ვემზადებოდით, ჩვენ როგორ პროგნოზებს ვაკეთებდით, ვიყავით თუ არა მუდმივად ეს თვეები რაღაცა ტრაბახის რეჟიმში და მე პირდაპირ ვიტყვი ხარო წარმოუდგენელი რაღაცა მორალია, როდესაც ამბობ აკრიტიკებ ოპოზიციონერი და შემდეგ ყველა თავს გესხმის ხელისუფლების წარმომადგენელი როგორ ბედავს საერთოდ კრიტიკას ამ არაჩვეულებრივი ღმერთების გარემოცვაში ვართ ყველანი და ყველაფერი საუკეთესოდ იცის ერთ-ერთ გამოსვლაში ვთქვი რომ ეს საკოორდინაციო საბჭო როგორ შეიკრება ასე ყველა რაღაცა საოცარი ნიჭის პატრონი, საოცარი მენეჯერები ეს იყო თვეების წინ და დღეს ჩვენ ხედავთ რომ ამას ნიშნის მოგებით ხო არ ვამბობთ არა ეს ყველანი ამ ქვეყანაში ვცხოვრობ და ყველას გინდა რომ ეს ქვეყანა იყოს ერთი კვირა დაბომბილები ვარ თუ ვინმე ნაცნობი ყავს მithumetes ის კი არა რომ ხა ანდრია ყოფილი მინისტრია მეც ყოფილი მინისტრი ვარ ჯერ ყველას გონია რომ ჩვენ ესე იგი რა აქამდე რომ მივალთ როდესაც საწოლებს ეძებენ ადამიანი, როდესაც ნაკადები ვერ იმართება, როცა კონტაქტებს უკვე აზრი აღარ აქვს, როცა ტესტირების პასუხები გვიანდება, როდესაც ძალიან ბევრი რამ არის, როდესაც სასწრაფოს ვერ პასუხობენ და სხვა და აი ამ ვითარებაში ვარ და ამაზე არაერთხელ მივმართეთ, არა ისაუბრებენ ჩვენი კოლეგები, არაერთი შეთავაზება იყო. რა თქმა უნდა, ვართ იმის გამო, რომ გვაქვს პოლიტიკური კრიზისი, გვაქვს ჯანდაცვაში გვაქვს სერიოზული მართვის კრიზისი და დანარჩენი რაც არის აი აქედან გამომდინარე არასწორი მართვა არის რესურსების არასწორი განაწილება, ბევრი ლაპარაკია კორუფციაზე, არ ვიცი, ეს ყველაფერი ალბათ ერთ დღეს ამას ნათელი მოეფინება, მაგრამ დღეს ახლა ჩვენ ყველა უნდა ვეცადოთ რომ რაღაცით ამ სიტუაციას უშუალოდ. მაგრამ სანამ ხელისუფლებას ექნება ამგვარი დამოკიდებულება ამგვარი პოლიტიკურ ნაწილშიც და ჯანდაცვის ნაწილშიც მე ვფიქრობ რომ აქ გამოსავალი ძალიან რთული შეიძლება იყოს. კარგი, დიდი მადლობა. გიგი ნინო ევგენიძესთან მინდა გადავიდე შეკითხვით. ნინო, რა არ გაკეთდა და რა უნდა გაკეთდეს და არის თუ არა ეხლა ჯერ კიდევ შანსი იმისი, რომ აი ამ მართლაც ღრმა კრიზისიდან და აი ამ სავალალო ვითარებიდან უბრალოდ შემაძრწუნებელია მართლა ეს ციფრები, რასაც ჩვენ ყოველდღე ვუსმენთ, ვუყურებთ და ის ისტორიები, რაც სოციალურ ქსელშიც ვრცელდება და მედიაც აშუქებს და რა თქმა უნდა თქვენ ყველამ ეს ყველაფერი კარგად იცით, იმიტომ რომ ახლობლებიც ძალიან ახლოს არის ეს ყველაფერი და მართლა ყველას ეხება. რა არ გაკეთდა, რა უნდა გაკეთდეს თქვენი აზრით და არის თუ არა გამოსავალს ხედავთ თუ არა თქვენ? მადლობა ეკა მოწვევისთვის. მე ვფიქრობ, რომ რა არ გაკეთდა იმის ჩამოსათვლელად ალბათ მთელი საღამო არ გვეყოფა და კარგი იქნებოდა, რომ კონცენტრირება გაგვეკეთებინა რა არის ახლა სასწრაფოდ გასაკეთებელი და სწორედ ეს მინდა რომ აი ბატონმა გიგიმ აღნიშნა, რომ ჩვენ ერთი ჯგუფის წევრები ვართ, რომელსაც ექსპერტთა ჯგუფი ქვია, ჯანდაცვის და ეკონომიკის და სახელმწიფო მართვის, ასე ვთქვათ, ექსპერტების, რომლებიც ჯერ კიდევ დეკემბრიდან მუშაობდით იმაზე, რომ დღეს და გუშინ არ დამდგარა ეს პრობლემები გნებავთ ჯანდაცვის თუ გნებავთ ეკონომიკის მიმართულებით, იმიტომ რომ 2019 წლის ბოლოს საკმაოდ სავალალო ყველა მიმართულებით, მართლობითი თუ ეკონომიკური თუ ჯანდაცვის მიმართულებით ყველა სექტორში ძალიან გაუარესებული იყო ეს მდგომარეობა და ჩვენი ჯგუფიც ამისთვის შეიკრიბა, რომ ეს საკითხები რაღაცნაირად დაგვეწყო, ამაზე ფიქრი, შეგვექმნა რაღაცა ზეპარტიული პლატფორმა, სადაც ყველა პარტიის წარმომადგენელი იქნებოდა და შეთანხმებებით მივაღწევდით რაღაცა ისეთი მომავლის ხედვების დადებას. ამასობაში ეს კორონაც რო წამოგვეწია, დავიწყეთ, რომ ჩვენი მოქალაქეობრივი პოზიციაა, რომ ჩვენ მთავრობას შევთავაზოთ რაღაცა რეკომენდაციები, რომლებიც ამ სიტუაციიდან სწრაფი გამოსავლის გზების რაღაცა გადაჭრა იქნებოდა და ჩვენც ყველანაირად ვეცდებოდით, რომ ჩვენი ინტელექტუალური თუ რა რესურსიც გაგვაჩნდა, რომ რა თქმა უნდა, ყოველგვარი იმის გარეშე მოხალისეობრივად, ასე ვთქვათ, შევთავაზეთ ეს არაერთ გზის, გაუგზავნეთ რეკომენდაციები და ის თუ რა გველოდა ეხლა ამის სურათიც გაუგზავნეთ წინასწარ, რომ თუ ამ ყველაფერს არ გავაკეთებდით და დაახლოებით 9 დოკუმენტი მოვამზადეთ, საკმაოდ ეს სქელტანიანები და ამასთანავე კვლევები ჩავატარეთ იმაზე, რომ ლოკდაუნის პოლიტიკა ზოგადად როგორ არამართლებს არც ერთ ქვეყანაში. წაიკითხა ვინ? გაუგზავნეთ ხელისუფლების წარმომადგენლებს და რო არ მოგატყუოთ სადღაცა ზაფხულში ცოტა დაგვრცინეს კიდევაც, რომ სად არის ახლა კორონა, სად არის და თქვენ რაღაცა გეჩვენებათ. ამის შემდგომ არაერთ გზის სატელევიზიო გამოსვლებით თითეული ჩვენთაგანი თუ კი სადმე შესაძლებლობა მოგვეცემოდა და ყველანაირად ვცდილობდით ამის ასე ვთქვათ მიტანას ხელისუფლებამდე, ვერ ვიტყვით, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები არ იყვნენ ამ დიალოგში ჩართული, რა თქმა უნდა, სამინისტროს მხრიდანაც და სხვა წარმომადგენლებიც იყვნენ ამ დისკუსიებზე წარმოდგენილი ჩვენს ექსპერტებთან, მაგრამ უბრალოდ კიდევ ერთხელ გავიმეორებ ბატონმა გიგიმაც და თქვენს მე მგონი შესავალში აღნიშნეთ, აქ არის მართლობის პრობლემა.
იმიტომ რომ ვინ არის ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი, არავინ არ იცის. თვალშისაცემია ის დაპირისპირება თავად აი ამ მართლობის რგოლებს შორის, რომელსაც საბოლოო ჯამში მივყევართ იმ შედეგებამდე, რომელზედაც მივყევართ. ამიტომ გამოსავალი აქედან ჩვენ როგორც შევთავაზეთ 17 ნოემბერს ჩვენს განცხადებაში, რომელსაც ყველა პოლიტიკური პარტიის, ანუ ექსპერტული იქნებოდა ეს სანდრო, ქეთი ჩხატარაშვილი, დავით გზირიშვილი, გიორგი გოცაძე, კაკი ზოიძე, ვინც არიან ამ სფეროს მართლა კვალიფიციური ექსპერტები, შევთავაზეთ, რომ ყოფილიყო რაღაცა გიგის იდეა იყო ესეთი ეროვნული მექანიზმის ჩამოყალიბება, ზეპარტიული ორგანოსი, არ ვიცი, რაღაცა როგორ იქნებოდა, რომ გაფართოება მომხდარიყო იმ რაღაცა გაუგებარი საკოორდინაციო საბჭოსი და ამ ადამიანების რჩევები მაინც მოესმინათ და დავხმარებოდით იმაში, რომ მართვა შესაძლებელი ყოფილიყო. არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ დაგვიანებული არ არის, დაგვიანებული თითოეული დღე, როდესაც რაღაცნაირად მოვახერხებთ ასე ერთად დასხდომას, მოგცემს იმის საშუალებას, რომ უფრო მეტი ადამიანების სიცოცხლე გადავარჩინოთ. ეს არის ერთადერთი გამოსავალი და ეხა სხვა გამოსავალი ჩვენ არ შეგვიძლია მეტი რომ შევთავაზოთ. მართლობის კრიზისი თაკო და ფაქტიურად არ შეიმჩნევა რომ ასეთია დღეს ეხა რასაც ვისმენ ჯერჯერობით არ შეიმჩნევა რომ ვინმე ზოგადად რაიმეს მართავს და მართლაც რამდენიმე დღეა უკვე აღარ გვინახავს ჯანდაცვის მინისტრი თვალიც არ მოგვიკრავს მისთვის. არა, დღეს იმედზე ვწერი ინტერვიუ მისცა და კი და თუმცა ეგ უნდა მეთქვა სწორედ ხატია დამეხარა მადლობა ხატია. და შემდეგ სანდროსთანაც გადავალ ამ შეკითხვით ეს საწოლ ფონდი რომელიც გვაქვსო ქვეყანაშიო ის ორჯერ მეტი მოთხოვნების ქვეყანასაც კი დააკმაყოფილებსო. ოღონდ აი კლინიკაში სადაც არ უნდა დარეკო ყველა გეტყვის რომ ადგილი არ არის. თაკო რა ეტყობა ამ ქვეყანას რომ მართლაც ვიღაც მართავს და არის თუ არა იმის შანსი რომ აი ამ პირობებში რა პირობებშიც ეხლა ვართ ცოტათი მაინც გამოსწორდეს ვითარება და ადამიანებმა ცოტათი მაინც იგრძნონ თავი მშვიდად და იმედიანად. მადლობთ ეკა, ძალიან საინტერესო თქონდა ეს პერფორმანსივით გაკეთებული და ისე ვართ დაზაფხულები, რომ წესიერად ვერც მივესალმეთ შესანიშნავ მუსიკოსებს და ალბათ ყველა სახელით მადლობას ვეტყვი, რომ ისინი არსებობენ და არიან. ხო, ნუ ეს პერფორმანსი იმისთვის გავაკეთეთ, რომ ხაზი გაგვესვა ქვეყანა, რომელიც ფაქტიურად ჩამონგრეულია, იქ არ ვიცი ხა ასე საზეიმო საქმე ზოგადად რაიზეიმეს ვერავინ ვერ მე პირადად ეს ვერ გავიგე და აი რაღაც ასეთი გადაწყვეტილებას მივიღე. ამას ირონიით თუ შეხედავთ. კი. ეცით რა შესაქმე? უფრო პროფესიონალები უფრო საინტერესოდ ისაუბრებენ ჯანდაცვის სფეროზე, მაგრამ მე გეტყვით რომ ეს არ არის ის რომ ჯანდაცვის გოლი ჩამოიშალა. ჯანდაცვაც არის პოლიტიკის ნაწილი, თქმა უნდა. ერთი რგოლი ქვეყანა ჩამოშალა კაცმა ხალხნო. სათავეში არის რუსული ფეოდალური მმართველი. ეს იცის მან. მეტი არ იცის. ზუსტად იგივე დაგვემართება სამთვეში სხვა სფეროში. გადაასწორებს ქვეყანას მიწასთან. არ შეუძლია გესმით? ეს შეუძლია. მან ეს იცის. ფენებად აზროვნებს. საქართველოს არ არისო და ჩემი სოციუმიდან ბევრი ნაგვის ურნაშია ჩაყუდებული და საკვებს ეძებს. ოღონდ პირდაპირ მნიშვნელობით მე პირადად ეგეთ საქართველოს თუ მოვესწრებოდი არ მეგონა. არა, ყოველთვის იყვნენ სოციალურად განსაკუთრებული ვითარება ეკა დამეთანხმეთ. არ უყვირს. იმიტომ რომ ჩემმა მეგობარმა ისთვის ეს უნდა ითქვას. ჩემმა მეგობარმა მაე გოგოშმა ძალიან საინტერესო სტატუსი დადო გუშინ. კალათა გააკეთა თანხობრივად აი რა სჭირდება რომ ანალიზი გაიკეთოს ელემენტარული რაღაცა D ვიტამინი, შედეგების ანალიზი. წარმოუდგენელი რამ ხდება და ეხლა როგორ გითხრათ მე უხარხულება ხოლმე ყველაფერი თითქოს გადმოაქვთ რომ ვიღაცა ოპოზიციაში და ოპოზიციონერი ლაპარაკობს. ცხოველები ჯუნგლებში სვამენ ხოლმე ერთად წყალს. როდესაც გვალვა არის. ანტიკრიზისული საბჭო შევთავაზეთ ოპოზიციამ. თვეების წინ გიგი დამეთანხმ ვემუდარებოდით. ჩვენ რა თანამშრომლობა და მასთან ჩახუტება კი არ გვინდოდა პოლიტიკურად. რომ დამთავრდებოდა ყველაფერი არ
რას ნიშნავს ეს? როდესაც ქვეყანაში უბედურება გაქვს და შენ მომიტევეთ რა, მაგრამ ღელავთ ყველა, ხო? ტელეფონი არ ჩერდება, ვისაც რა შეგვიძლია ვრეკავთ ერთმანეთს. ექიმები მეწოდებიან. ძალიან ცუდ მდგომარეობაში არიან თავად ექიმები. ჩემი სამეგობროა და მეუბნებიან რომ დავწყდით უკვე. აღარ შეგვიძლია ვერაფერს არ აკეთებენ მეტს. ეხლა იცით რა შეასაქმე? საით მიმყავს და ვთხოვოთ თელი საქართველოს გამოვიდეთ რომ 50 იდიოტი რო ყავს რომლებიც ფულს იღებენ და კარგად გზნობენ ვთხოვოთ რომ დავატოვებინოთ ამ კაცს ჩვენი ქვეყანა და შეიკრიბებიან ადამიანები მერე გავაკეთებთ ბატონო არჩევნებს და ვისაც ვინ მოუნდება იმას აირჩევს თორემ კიდევ გიმეორებთ სახელმწიფოებრიობა ჩამოგვაშალა თავზე ეს არის მიზეზი თორე ხა მე ჯანდაცვაზე ამ ერთ რგოლზე რომ ვილაპარაკო ზუსტად იგივე ხდება ჯარში მალავენ მაგრამ მეწმოთ ნაწილ გააქვთ ყველაფერი ქართული ჯარი რატომ იცით რატომ ოკუპირებულ საქართველოში ჯარი ტიპს არ ჭირდება ჯარი არ ყავსო ხდებით ხო თავარსარდალიც ესეთი მოიყვანა რომელიც გეუბნება რომ ჯარი არც მჭირდება არც გვეყოლება ალბათ არც გჭირდება ხო აი ამიტომ ვამბობ და გამოსავალი სად არის და რაღაცა ყველა უნდა იმის მომხრე ამის მომხრე ამ კრიზისის დროს ერთად გავაკეთოთ ანტიკრიზისული საბჭო და აუკრძალოთ ამ კაცს ცოტა ხანი თუმცა ქვეყანაში უკვე არის ანტიკრიზისული საბჭო და კოტე გაბრიჩიძეა ჩვენი სტუმარი ასევე და ვიცი რომ მიმყოფებოდით კოტე თქვენ დღეს ამ შეხვედრაზე რაზე იყო იქ საუბარი აცნობიერებენ თუ არა ძალიან დიდი პრობლემების წინაშე დგანან რესტორნები კაფეები რომელთა ასოციაციის ხელმძღვანელის ბრძანდებით თქვენ თუ აცნობიერებენ რაზე ისაუბრეთ და გაქვთ თუ არა იმედი რომ რაღაც გარკვეულწილად ზულა გამოსწორდეს აი ეს ვითარება. იცით რა არის დღეს შეხვედრაზე მიგვიწვიეს, სადაც ეკონომიკური გუნდი იყო, მინისტრები და იყო ლაპარაკი კიდევ ხომარ გვირჩევთ როგორი სახის შეზღუდვები შეიძლება რომ დავაწესოთ რომ დარგი არ დააზარალდესო. ნუ ეს როგორ რაღაცა იცით, აი დარგი უკვე აბსოლუტურად განადგურებულია. შემიძლია ვთქვა რომ აი ნუ რაღაცა მომაკვდავი უკვე აღარ არის. ფაქტიურად უკვე გამწესებულია, ამას გადარჩენა უკვე ალბათ აღარ უწერია და ნუ საბოლოოდ ესე იგი ხერხემალში გადაგტეხო თუ თავი მოგჭრა აი დაახლოებით ესეთი ასე ვთქვათ მოცემულობა არის, ხო? ჩვენ ვერ ხედავთ გამოსავალს. ჩვენ აი ხა ზუსტად რა ქვია, ალბათ ნინომა თქვა რომ შეზღუდვებით და დაკეტვებით, ხო, და ლოკდაუნებით, ხო, შედეგს ვერ აღწევს ვერავინ, ხო? ეს უკვე დამტკიცებულია, ჩვენც გვაქვს ესეთი кейსებით. მაგალითად, ბათუმი რო დაკეტეს სექტემბრის ბოლოს და ტრანსპორტი არ დადიოდა და სკოლები და ყველაფერი გაჩერებული იყო, ამან ხო შედეგი არ გამოიღო. ვინმე ხო უნდა გაანალიზოს, რომ ეს თურმე არ ყოფილა, ხო? ესე იგი, სტარი გადაწყვეტილება იყო ესეთი სახის დაკეტვა. მერე, ნუ რესტორნები, კაფეები 16 ოქტომბრიდან არის უკვე 10 საათზე დაკეტილი. ამანაც ხო ვერაფერი ვერ გამოიღო შედეგი შემცირებისკენ, ხო? ამიტომაც აანონსებენ სხვა უფრო მეტ წერტილოვან შეზღუდვებს. ეს რა ქვია შედეგები ხომ ხედავთ რომ ვერაფერს ვერ აღწევ, ხო? მერე შემოიღეს კიდე ერთი დაკეტვა ფაქტურად კომენდანტის საათი, რომელიც რეალურად 8 საათზე დაკეტვას ნიშნავს, იმიტომ რომ 10 საათზე ადამიანს სახლში უნდა იყოს და 9:30-ზე გადის ტრანსპორტი, ცუდად მუშაობს ყველაფერი, ტრანსპორტი რეალურად და 8 საათზე იკეტება კაფეები, უკვე რამდენი ხანია და რესტორნები ფაქტია რომ არაფერი ამას შედეგი არ მოაქვს ვიღაცამ ანალიზი ხო უნდა თქვას რომ არა ხალხო დაკეტვებით აი თუ ჩავკეტოთ ვერა და ვაკეშორის ღობე გავაკეთოთ ეს პრობლემები რა თქმა უნდა მათ უთხარით მათ რა გითხრეს აი ეს მაინტერესებს და ხედავენ თუ არა რა გამოსავალს ხედავენ შაბათ-კვირას ხომ არ დავკეტოთ რა ხო არ გამოვაცხადოთ მაგალითად შაბათ-კვირის ესეთი კარანტინი შაბათ-კვირის ეს ხო რეალურად იმას ნიშნავს რომ ეს ხალხი რომ 7 დღეზე ნაწილდებოდა ვთქვათ მოლში წავიდოდა თუ რესტორანში თუ სადღაც წავიდოდა ის ხო 5 დღეზე შეგიმჭირდროვდება და უფრო კონცენტრირებული გექნება ნაკადი ხო ის ადამიანი 8 საათზე რო გარბის თავქუთ მოგრეჯილი ტრანსპორტით ხო რო ის ადამიანი ვიღაცა ხო 12-მდე მივიდოდა სახლში ის ხო ბოლო ტრანსპორტი ხო კატასტროფულად კონცენტრირებულია ანუ თქვენ ამაშიც ვერ ხედავთ გამოსავალს გასაკურველი ეს აბსოლუტურად მცდარი გზა არის დაკეტვები და ჩაკეტე ვერა და ვაკეშორის დააკეთე ღობე რა იხსნის ეს და შეამცირებს ეს
შეესთავაზეთ, კოტე? მაშინ რა შეესთავაზეთ? ისინი თუ საუბრობენ ჩაკეტვაზე, ხომ არ ჩავკეტოთ შაბათ-კვირას, ხომ არ გადმოვიტანოთ უფრო ადრე ჩავკეტოთ და ასე შემდეგ დაუშვათ 10-ზე კი არა, არამედ 8-ზე დაიკეტოს რესტორნები. თქვენ რას თავაზობთ? ჩვენ თავაზობთ. მაშინ როდესაც ახლა ადამიანების სიცოცხლეზეა ლაპარაკი, მესმის ჯანდაცვა, ეკონომიკა, ეს რაღაცა ორივე ორ პინაზე დევს სასწორის და არავინ იცის რომელს გადაწონის, მაგრამ ყველაფერი გვეხება ჩვენ ადამიანებს. კორონავირუსის, რა ქვია, სიკვდილიანობა არის საკმაოდ დაბალი, ხო, ვიცით, რაღაცა 1, 2, 3%, ნუ 5%, ხო? შიმშილით სიკვდილი არის ბევრად უფრო დიდი პროცენტი. ეს თქვა ჩემმა შეფმზარეულმა მარტში. ერთი შეფმზარეულის, თქვა, სადმე თუ არსებობს ამ ქალის დასაქმება მთავრობაში, ეს ადამიანი არის ნათელი გონების ადამიანი, რომელმაც მარტში იწინასწარმეტყველა ეხა რაც ხდება. რომ შიმშილით მოკვდება ბევრად უფრო დიდი რაოდენობა ხალხის, ვიდრე გრიპით. ამაზეა ლაპარაკი, ხო? დაკეტვებს ვერაფერს ვერ შვება სინამდვილეში ვერ გამოყავს, მაგრამ სამაგეროდ შიმშილისკენ მივდივართ ხალხნო. კორონას მერე რაღაცა გვინდა რომ დაგხვდეს საერთოდ, გაიხსნება ტურიზმი, რაღაცა 1 წლის მერე, 1 წლის მერე რომ გაიხსნება ის ტურისტი სასაფლაოზე ჩამოვა. თუ გადავურჩით კორონას, ეგეც არის, კოტე. გიგასთან მინდა გადავიდე. გიგა, შიმშილით დაიხოცება ხალხი და ეს განცდა ძალიან ბევრს აქვს და მართლაც ახლა ყველა ჩვენგანი ამ ქვეყანაში ვცხოვრობ და ძალიან კარგად ვიცით, ყოველდღე დავდივართ მაღაზიებში, ფასებსაც ვუყურებთ, ის ხელფასი რაც გვაქვს თუ წინა თვეში უფრო მეტ პროდუქტზე ვყოფნი და ეხა საერთოდ არაფერზე აღარ ვყოფნის და ასე შემდეგ. მე აღარ ჩამოვთვლი ეხა ამ პრობლემებს, რომ კითხვაზე მეტი დრო არ დავხარჯოთ. თქვენ რას პროგნოზირებთ და რაში ხედავთ თქვენ გამოსავალს და აქვს თუ არა ამ ხელისუფლებას იმის უნარი, რომ აი ეს რაღაცა გამოსავალი იპოვოს და შედარებით უკეთესი გახადოს მდგომარეობა, ანუ კონტროლ ქვეშ მოაქციოს მაინც ვითარება ქვეყანაში. შეიძლება ის რომ შიმშილით დაიხოცება ხალხი ეს სამწუხაროდ რაღაც გაზვიადება და ჰიპერბოლა არ არის, ეს არ არის რაღაცა დრამატიზება სიტუაციის, ეს არის აბსოლუტურად ბევრჯერ გაზომილი და დამტკიცებული ემპირიული კვლევების შედეგი სინამდვილეში, როცა უმუშევრობა იზრდება ქვეყნებში და ლაპარაკია დიდარ ქვეყნებზეც კი, მაგალითად ამერიკაში, როცა სადღაც მილიონით იზრდება უმუშევრობა, იმ წელს სადღაც 40,000-ით იზრდება სიკვდილიანობა. სხვადასხვა მიზეზების გამო, მათ შორის თქვათ მაგალითად ჯანდაცვის სადმე ხალხმისაწვდომობის გამო, დეპრესიების გამო, თვითმკვლელობის გამო, ბევრი სხვა მიზეზის გამო. ეს დიდარ ქვეყნებზე ვლაპარაკობთ, ხო და ღარიბ ქვეყნებში ამას ემატება მართლა ის, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი წყიბზეა ფიზიკური გადარჩენის თვალსაზრისით ჩვეულებრივ დროს და ამ დროს ესეც შოკში ვაგდებ, რა თქმა უნდა, ის რომ ადამიანებს დავკარგავთ ამ ეკონომიკური შოკის გამო პირდაპირ შიმშილის გამო ეს არის ფაქტი და ამას გაზაფხულზე მართლა თქვენი შეფ მზარულის არ იყოს მაგას ბევრი ვამბობდით, ვიღაცები ვამბობდით მაგას, რომ სასწორის ორ პინაზე სინამდვილეში არ არის ფული და სიცოცხლეები, ორივეზე სიცოცხლეებია. და საქმეა რომ მაშინ გაზაფხულზე ეს ხო რა ვიცი ქვები დაგვაყარეს, ვინც ამას ამბობდა და გვამონათებდნენ რომ როგორ შეიძლება ამ კონტექსტში ვილაპარაკოთ და იყო ეს რაღაც ეს პოლიტიკური მეტიჩრობა ქართული ოცნების, რაღაცა მცდელობა იმის, რომ ეს ყველაფერი თითქოს გამოიყენებინა იმისთვის, რომ მე ეთქვა ჩვენთვის ეხლა ოქტომბრის არჩევნებისთვის, რომ რაღაცა დაამარცხა ვირუსი. როგორც გავიმარჯვეთ, ამას ვხედავთ ყველანი. ხო, და ფაქტობრივად ნომერ პირველი ვართ მსოფლიოში ყოველდღიური ახალი დაინფიცირებული რაოდენობით, ასე რომ ეს სრულად ჩაფლავდა. ეხლა რა შეიძლება გაკეთდეს ამაზე იყო ლაპარაკი და რა არ გაკეთდაო, ხო და მართლაც ნიოზ ვეთახმები, მართლა რა ჩამოთვლის რა არ გაკეთდა, იმიტომ რომ მაგაზე საუბარი მართლა ძალიან შორსა. რა შეიძლება გაკეთდეს? არა, მაგრამ ორ რაღაცას ვიტყოდი, რაც არ გაკეთდა სინამდვილეში, იმიტომ რომ წარსულ ლაპარაკს შეიძლება დიდი აზრი არ ქონდეს, რაღაც თვალსაზრისით, მაგრამ გაკვეთილის ამოღების
აზრი აქვს ხო წარსულზე ლაპარაკს? ეგ ღირებულება ხო აქვს არა წარსული ხო და გამოვიყენოთ? თქვით, მაგრამ გააქვთ იმედი, რომ ვინმე ამ გაკვეთილს გაითვალისწინებს? კაც ჩვენ უნდა ვიცოდეთ ხო? ეხლა მომავალში რომ იგივე შეცდომები არ დაუშვათ ხო? იმიტომ რომ აინშტაინის განსაზღვრება შტერობის რა არის ხო? როცა ერთდეგივე ქმედებას აკეთებ, რომელსაც ცუდი შედეგი ჰქონდა ადრე და ეხლა იმედი გაქვს რომ რაღაც იგივე ქმედებით უკეთეს შედეგს მიიღებ, ხო და აი ეს არის პრობლემა, რომ რაც არ გაკეთდა, ის მაინც უნდა ვთქვათ, რამდენიმე რაღაცა და ორი კონკრეტული რაღაცა, რაც არ გაკეთდა. ერთი ის, რომ სესხებს ვიღებდით იმ დროს, როცა არ უნდა აგვიღოს სესხები და ამოვწურეთ ფაქტურად ლიმიტი, ჩვენი ლიმიტი სესხების ფაქტურად წკიბზე მივიყვანეთ და ეხლა ვართ სიტუაციაში, რომ უკვე ფაქტობრივად კონსტიტუციურ ზღურს მივადეგით სესხების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ესეთი კრიზისების დროს სესხების მოზიდვა გამოცდილი გამოსავალია რაღაც თვალსაზრისით და საჭირო რესურსია, რომელიც ეხლა არ გვაქვს. ასევე ალბათ ამ სესხების ეფექტური ხარჯვაც და ეფექტურად გამოყენებაც. რა თქმა უნდა, მაგრამ მაგაზეც არ ვლაპარაკობ, ეს რაღაც მეორე თანრიგის და პრობლემა. მეორე გიგა და უკვე გადავალ ნინო კობახიძესთან. რო გვინდოდეს ახლა სესხის აღება, ვეღარ ავიღებთ. ერთი, მეორე ჯანდაცვას რაც ვუქენით ამ 8 წლის განმავლობაში. ეხლა გვიწევს ამის საფასურის გადახდა და რაღაც თვალსაზრისით შეიძლება ისიც ცუდა გამოდის, მაგრამ კარგია რომ ეს ცოტა ადრე გამოვლინდა, იმიტომ რომ 8 წლის განმავლობაში ჯანდაცვას როგორც სექტორს ძირს ვუთხრიდით და კრიზისის დროს შენ გჭირდება ჯანდაცვა, რომელიც იქნება მოქნილი, მდგრადი, რომელიც სიმძლავრეებს სწრაფად შექმნის, ხო? ამის მაგრად 8 წლის განმავლობაში რაღაცა სოციალისტური ბოდვა მოვახვიეთ ამ კონკრეტულ სექტორს. არ ვლაპარაკობს ზოგად სხვა ეკონომიკური პოლიტიკის ჩაფლავებებზე. ამაზე ვლაპარაკობ კონკრეტულ დღეს ჯანდაცვაში რა სიტუაციაც არის, ეს არის ნაწილობრივ გამოწვეული დიდი ნაწილი. ამაზე ჩვენ ყავს გადაცემაში სპეციალისტები, მათგან უფრო რა თქმა უნდა დაწვრილებით მოვისმენ ქალბატონი ქეთი და სანდროსგან. ნინასთან მინდა გადავიდე შეკითხვით. დღეს პრემიერ-მინისტრა კლინიკების ხელმძღვანელებთან გამართა დამატებითი რესურსების მობილიზაციაზე იყო ეს შეხვედრა და ამ კუთხით რაღაც რა ნაბიჯები უნდა გადაიდგეს საწოლ ფონდის ეფექტურ მართვაზე გაიმართა ეს შეხვედრა. რა გამოსავალზე შეთანხმდით და არის თუ არა ნინა გამოსავალი დამეთანხმებით, რომ თქვენ თვითონაც ეს ძალიან კარგად იცით ამხელა ჰოსპიტალის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე ხართ, გამოსავალი სად არის და რაზე შეთანხმდით, რა წინადადებები მოისმინეთ და თქვენ რა შესთავაზეთ? მოგესალმებით, დღეს თანხმებით თუ არა, რომ ჯანდაცვა ამ 8 წლის განმავლობაში სრულიად ჩამოშლილია და პრინციპში არ ვიცი, გამოსავალი არის. ჩემი მხრიდან ცოტა უხერხულია იმ სფეროს წარმოვადგენ, რომელიცაც ვიღებ პასუხისმგებლობას და ჩამოშლას ნამდვილად ვერ დავარქმევ, ავხსნი ალბათ რატო. პირველი შეხვედრა არ არის პრემიერთან, ჩვენ მუდმივი კომუნიკაცია გვაქვს, განსაკუთრებით იმ ჰოსპიტალის, რომლებიც ეგრეთ წოდებული COVID ჰოსპიტალების სტატუსით ვართ თებერვლიდან მოყოლებული დღემდე. აქ ძალიან საინტერესოა სტატისტიკა, გარდა იმისა, რომ მე მაინც ორი სიტყვით მინდა ვთქვა, რომ ჩვენთვის ამ სექტორში მოთამაშე ადამიანებისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია ნომერ პირველი პრობლემა COVID, რომელიც არის, რა თქმა უნდა, პირველი თავი და თავი. ამის შემდეგ ჩვენი გადასახედიდან მოდის ეკონომიკური კრიზისი და ალბათ სულ ბოლო გადასახედიდან ეხლა პოლიტიკურ დისკუსიებში როა შევიდეთ, ჩვენი გადასახედიდან ყველაზე ბოლო შეიძლება იყოს დღეს პოლიტიკური კრიზისი. რას გულისხმობ, როდესაც ამას ვამბობ? ძალიან კარგად ვიცით ყველა რეგიონების დონეზე, რამდენი საწოლი გვაქვს, რამდენი ინტენსიური თერაპიული საწოლი გვაქვს. აქ არ არის საუბარი მარტო საწოლებზე. აქ რაც არ უნდა ბევრი საწოლი გქონდეს და ჩვენ გვაქვს დღეს, ანუ 8 წელმა თუ 10 წელმა თუ 20 წელმა მოიტანა ის, რომ საქართველოში დღეს გვაქვს საკმაოდ ბევრი ჰოსპიტალი და მათ შორის ბევრი ჰოსპიტალური საწოლი. კი, ეს ყველაფერი არის, თუმცა რამდენად ართმევს ეს ყველაფერი თავს იმ კრიზისს, რა კრიზისში ახლა არის ქვეყანა. გვახსოვდეს, რომ საქართველოს მოსახლეობას, ანუ გავიხსენოთ ბევრი წელი, რომ 37% რატო გვაქვს ჰოსპიტალის დატვირთვიანობა, რატომ არის ესეთი დიდი დღეს საქართველოში ჰოსპიტალებზე ზეწოლა, იმიტომ რომ პირველადი ჯანდაცვის რგოლი სხვადასხვა სექტორის დონეზე მეტნაკლებად არ იყო განვითარებული არც ამ 8 წელში, არც იმ 9 წელში და არც ძალიან
ძალიან ბევრ წელში რა. საერთოდ ყველაფერს სტატისტიკურად უნდა შევხედოთ. დღეს რო ჩვენ ყავს 250 რთული პაციენტი ინტენსიური მაგრამ არ შეიძლებოდა აი ამ პირველადი ჯანდაცვის რგოლის მომზადება იმ პერიოდში, როდესაც უკვე კოვიდი შემოვიდა, როდესაც ვიცოდით რომ ეს აუცილებლად თავს დაგვაწყდებოდა. ამ სექტორთან მიმართებაში ჩვენ ამბულატორიულ სექტორს მართავთ, მე ასევე წარმოვადგენ სადაზღვეო სექტორს და ჩვენ მართავთ ჩვენ დაზღვეულ 9 მილიონ ადამიანს უკვე დაახლოებით ერთი თვეა მეტნაკლებად და ერთ-ერთი ეფექტურად მართვადი ოჯახის ექიმების ინსტიტუტის სექტორი, რომელიც გამოიყენეს მეტნაკლებად კარგად მიდის პროცესი. პრობლემა რაშია? ადამიანი მიდის მაგალითად დუშეთში კლინიკაში. ანუ იქ ოჯახის ექიმის მიმართ დობა ეს არ მოდის ერთ თვეში და ორ თვეში. ანუ მე ძალიან მინდა ეხლა რომ ჯოხი დავარტყა და ვთქვა რომ აი ხვალ ჩვენ ყველა უცებ გადავაკეთოთ მთელი ქვეყანა პირველი ჯანდაცვის სკოლა ავაშენოთ და სწრაფად გავაკეთოთ. ეს არ მოდის ამას 7 თვე კი არა ხელისუფლებას იმისთვის რომ თუნდაც ეს ნდობა აღებინა და თუნდაც ადამიანების ცნობიერებამდე მიეტანა ის რომ შესაძლოა ამოიწუროს ეს რესურსი კლინიკებში და ამისთვის არსებობდეს თერაპია ჩვენ გადავაკეთეთ მაგალითად 125 საწოლი ეხლა გადავაკეთეთ დავამატებთ კიდე 66 საწოლს. დღეს გაირკვა და მე მინდა რომ ცოტა მოსახლეობა ცოტა დავამშვიდო იმ თვალსაზრისით რომ დღეს გაირკვა რომ კვირის ბოლოს კიდე დაახლოებით 800 საწოლი გამოიყოფა, მათ შორის 100 ინტენსიური საწოლი. ანუ უნდა ვიცოდეთ რომ ყველას რეანიმაცია და ჟანგბადის ქარხანა არ ჭირდება. ამიტომ ეს რაღაცა ეს ისტერიკაც ჩვენი სამართავია. მე მაგალითად მზათო რომ აი ყოველდღე ამაზე ვისაუბრო. რომ ყველას თქვენ ჩვენ დავიწყეთ ტელევიზია უნდა მართოს ეს ხო ეს ადამიანები თვითონ ვერ გააკეთებენ არჩევანს. ხატია მე დაახლოებით მართავ 23 კლინიკას და რეგიონებში ხალხი იხჩობა და საწოლ ფონდია. საწოლ ფონდია. რაშუაშია, რას მეუბნები? ყველა ეტაპზე ვართ ჩართულები. არა, ნინო, სხვა რამეს გეუბნები. ხალხი იხჩობა თქო, მაგას გეუბნები. ხალხი რო იხჩობა, ეს არ არის მარტო ჰოსპიტალიზაციის პროცესი. ჩვენ ხომ პოლიტიკაში არ შევდივარ, მე გესაუბრებ. აბა ვიცი ბრალია. ხალხის ბრალი კი არ არის. მართლა კომუნიკაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი გასასწორებელი რა. რა კუთხით? თავრობის პირველ რიგში და ჯანდაცვის ხალხთან კომუნიკაცია რა კუთხით რომ საწოლი ვისაც ჭირდება უნდა მიიღოს იმ ადამიანმა და ვინ განსაზღვრავს ამას ნინა ვის ჭირდება საწოლი ვის ჭირდება საწოლი ყველა მოდის კლინიკაში ამას გულისხმობ ანუ ადამიანი რომელსაც არ ყავს ოჯახის ექიმი დღეს მე გიხსნით სტრუქტურას ადამიანს რომელსაც არ ყავს ოჯახის ექიმი მოდის კლინიკაში შესაბამისად კლინიკა მართავს თუ კლინიკამდე მოვიდა თუ არ მოვიდა მთავარი პრობლემა ჩვენ გაქვს ბინაზე მართვის კლინიკებს რომ თავი დავანებოთ ანუ მე ისი თქმა მინდა რომ კლინიკაში დღეს ინტენსიური საწოლების რაოდენობა არის. მინდა ეს თქვა სრული პასუხისმგებლობა. აბა რატო ვერ ხდება ხალხი საავადმყოფოში? რატო ყვებიან გზაში, როდესაც მიაღწევენ არ გამიგერო გზაში მოკვდა ადამიანი, არ გამიგია. კაცო, ჩემი მეგობრის ბებია დაიღუპა რამდენიმე დღის წინ. იმიტომ რომ საავადმყოფოში არის რაზე. პაციენტი რომელიც მძინდება ბინაზე, აი ბინაზე მართვის პრობლემაა დღეს. ყველაზე მნიშვნელოვნად პრობლემური, რომ ბინაზე ადამიანმა უნდა იცოდეს, როდის დაიღოს კატეს, როდის აიღოს სისხლის ანალიზები, სადმე ეს დღეს გვაქვს აი ეს პირველადი ჯანდაცვის რგოლის პრობლემა იფეთქა ვიდრე ჰოსპიტალურმა სექტორმა. ანუ რას გულისხმობთ, რომ ჰოსპიტალურ სექტორში საწოლების რაოდენობა კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გავუსწროთ, რომ მოსახლეობამ უნდა იცოდეს და თუ ამის ინფორმაცია მათამდე არ მიდის, ეს აბსოლუტურად სხვა კომუნიკაციის პრობლემა გვაქვს. დღეს დაახლოებით დავთვალეთ, ყველა კლინიკა ვესწრებოდით პრემიერთან, ყველა აბსოლუტურად ვინც არის პრობლემები, აი რას გეუბნებიან ამ შეხვედრაზე, როდესაც ხდებით ხოლმე, რას გიდის ამაზე საუბარი. ამის წინაშე რომ დადგებოდნენ ჟანგბადის ქარხნების პრობლემა არის კლინიკები, რომლებსაც აქვთ და ეხა რამდენიმე კლინიკამ უკვე ჩამოიტანა. ჩვენ მაგალითად ჟანგბადის ქარხნები ყველა კლინიკაში გვაქვს გაკეთებული რეგიონების დონეზე და ჟანგბადის პრობლემა საერთოდ არ დგას. ანუ რისი თქმა მინდა რომ ეს თემა რომ კლინიკაში საწოლები არ არის ამ წუთას ამ გადასახედად ეს არის მართვა. დაგიბრუნდები ნინა. სანდრო კი ბატონო, უბრალოდ ერთი რაღაც მინდა. კლინიკაში საწოლები არ არის ერთადერთი პრობლემა, ხო? ვისაუბრია სხვადასხვა ასე ვთქვათ პერიოდებში და უბრალოდ ეხლა რომ ვამბობ ჩვენ რომ საწოლები არის ყოველ შემთხვევაში თქვენ ამბობთ ამას. ამას ხალხი ვერ გძნობს და მინდა ერთი რაღაც ვამბობ სამედიცინო სექტორი ამბობს სამედიცინო სექტორი თუ ამას ამბობს ეს ინფორმაცია უნდა გქონდეს თავრობას რომელიც ამის უტილიზაციას უნდა ახდენდეს და უნდა აწვენდეს ხალხს სისტემა ვისაც ჭირდება და მე ერთ რამეს გეტყვით რომ ამ სფეროში რაც არის სოციალური და ჯანდაცვა ადამიანები არა მარტო საქართველოში
ყოველთვის სწორ არჩევანს პირადად ვერ აკეთებენ. ამიტომ არის ეს სფერო ასიმეტრიული, ჯანდაცვის ეკონომიკაც ამგვარია. ინფორმაცია აქვს ექიმს, აქვს სამედიცინო სისტემას. ამიტომ ის უნდა წარმართავდეს ამას. ადამიანი თვითონ კი არ უნდა გადაწყვიტოს საავადმყოფოში გაიქცეს. და დიდი სიხარულით ადამიანები საავადმყოფოში არ მირბიან. დღეს საავადმყოფოში წავსვლა ძალიან ბევრ სირთულესთან არის დაკავშირებული. იქ ხარჯებთან, იქ სხვა საფრთხეებთან, ინფექციის და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ არა გვაქვს დღეს ის ვითარება, როცა ადამიანები სადმე დარეკავენ, მათ დაელაპარაკება ვიღაცა კომპეტენტურად, აუხსნის რომ შენ ეს სიმპტომები გაქვს, შენ უნდა იყოს სახლში, ან ამის ნდობა არ არის. აი ეს არის ამ სისტემის თელი სტატისტიკაზე უნდა ვისაუბროთ ამ შემთხვევაში. სტატისტიკა რას ქვია, გაზო? მე ხა პოლიტიკურ დისკუსიაში შედიხარ და მე ვერ წამოყვებით ამ პოლიტიკურ პოლიტიკა სადვახსენე. არა, პასუხობთ, სარასტიშას დარეკოთ. ჩვენთან დღეში რეკავს 150 კაცი. თქვენ არ ვიცით, თქვენ ეთქობა კარგად ხართ მოწყობილი, მაგრამ მე ვიცი ერთი რამე. ფაქტებით ვისაუბროთ, არ გვინდა. ფაქტი არის ასე. ფაქტი არის ასე. დღეს საქართველოსია გეუბნებით. დღევანდელ დღეს ნებისმიერ მეტნაკლებად ცნობილ ადამიანს. კიდე ერთხელ არ ვიტყვი იმას. ყოფილ მინისტრს, ყოფილ თავმჯდომარეს, კომიტეტის ასე შემდეგ. ასობით, არა, მაგრამ ათობით ზარი აქვს. მთელი კვირის განმავლობაში რომ უნდა ხალხს დაწოლა, ვერ წვევიან საავადმყოფოში და ეგება ჩემთან ზარებია და საერთოდ არ ჭირდება იმ ხალხს დაწოლა. ძალიან ბევრს. რაშუა თქვენ მეუბნებით რომ ყველაფერი ეხლა არის კარგი. ჩვენ გვეჩვენება ეს არა? არა, მე არაფერს არ ტექნიკურად რა ხდება? თქვენ კლინიკაში თუ არის დღეს ასეულს არა საწოლების რაოდენობა მე მინდა არა ეს არ არის. ძალიან კარგია თუ არის, მაგრამ რეალურად ინტენსიური საწოლები დღეს საქართველოში ამ წუთას ამოცემულობით არის. კი, მაშინ რატო ვერ წობა ხალხი კლინიკებში ეს მაგალითად რომ მიიღოთ რაც რეალობა ამის შესაძლოა როგორ გეკადრებათ რა არ გვინდა ინტენსიური საწოლების რაოდენობა დღეს ქვეყანას აქვს ამ წუთას. თქვენ რატო გველაპარაკებით რაცა მთავრობის სახელით ჩემი სახელით ჯეოჰოსპიტალის სახელით. აბა ჯეოჰოსპიტალის თქვით მათი ქვეყანას აქვს ჯანდაცვის მინისტრად ძალიან კარგია მაგრამ ეს უნდა ჩანდეს ყოველთვის ეგ უკვე მოთხოვეთ პოლიტიკურად კომუნიკაციაში მთავრობას ზუსტად ამას ვამბობ. არა ეკა შეიძლება უკაცრავად ესა ერთი მე შორის ერთი რა კომენტარი მინდა ბატონ იბასთან მინდა ვილისთან უფრო სწორედ გადავიდე შემდეგ შეკითხვით. უნდა ერთი კომენტარი მინდა და იმიტომ რომ მართლა ცოტა ის არის რაღაც გაუგებრობაა. მერაბ რატიანი, ხო, ეს ექიმი ბოდიში ლევა რატიანი, ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი. პირდაპირ ეთერში ამბობენ კლინიკების დირექტორი, ძალიან ბედია, მაგას გულისხმობ. ერთი წუთი, ფერი აპოკალიფსი, დიდი ბოდიში, არა, ხალხო, მართლა ყველაფერს საზღვარი აქვს ეხლა რა. ხო, თელი ეს ადამიანები დაეწყნენ და გამოვიდნენ, ჩემი დიდი პატივისცემა ყველა ექიმს, მაგრამ გამოვიდნენ და თქვენს რომ აპოკალიფსი გვაქვს და აღარ არის საწოლი. ნინო, თქვენ მაშინ ნომერი გამოაცხადეთ. დღეს ვესწრებოდი ყველას მათთან ერთად შეხვედრაზე. ხალხმა არის. ნომერი გამოაცხადეთ, გადაწყვეტოთ ამ ხალხს. გავიგე, ამაზე ვერ შეთანხმდებით, იმიტომ რომ დღეს დაემატა 200 საწოლი, ხვალ დაემატება. კიდე ასე ყოველ კვირას არა, ერთი ყველანი ერთად ნუ შეუტევ. აქვს თუ არა საწოლები ამ დაქცეულ ჯანდაცვაში, მე გპასუხობთ დაქცეულ ჯანდაცვაში. ეხლა მე წაგიკითხავთ რას მწერს ეხლა ადამიანი. ჩემი მეგობრის დედა, რომელმაც დაკარგა გონება, სასწრაფო მიიყვანა ჰოსპიტალში, რომელმაც არ მიიღო და გონება დაკარგული უკან გამოუშვა, შემდეგ ოჯახის წევრების დაჟინებული მოთხოვნით გადაიყვანეს სხვა კლინიკაში, სადაც ასევე არ დააწვინეს, დაურეკეს მათთვის გამოყოფილ ოჯახის ექიმს, იმათ უთხრეს, რომ ჩვენ ვერ დაგეხმარებით, 112-ში დარეკეთ, 112-მა უთხრა, რომ თუ ნახავთ კლინიკას, ჩვენ გადაგიყვანთო და აგრძელებს ეხლა წერას და სავალალო დამთავრდა ეს ყველაფერი. ეს არ არის ერთი შემთხვევა. ამაზეა საუბარი. ახლოს მიკროფონი. და იმაზე ლაპარაკი რომ დღეს საწოლები არ არის დაქცეულ ქვეყანაში, მე საწოლები არის. ვილი პაჩკორია არის ჩვენი სტუმარი კლინიკების ასოციაციის პრეზიდენტი, რომელმაც დღეს მართადეთ ეხლა ერთი წუთი დამატა. ეთერში გამოაცხადა რომ აეხლა ამ წუთში ავადმყოფებმა, ვინც ძალიან ცუდად ნომერი გამოაცხადა. ყოველ დღე ამას ვაკეთებ და საერთოდ არ მეშინია ამ თქვენი კომენტარი. ყველა გამოვიდა. ყველას გამოგიგზავნით. ჯეო ჰოსპიტალს მინდა კობახიძეს მიაკითხეთ საწოლებთან დაკავშირებით. ბატონ ვილისთან უნდა გადავიდე შეკითხვით. მაშინ როგორ მოგმართოთ დღეს თქვენ რომ კლინიკების მიმდებარეთ აუყოვნებლივ არ მაქვს ნამდვილად გამოაცხადეთ თუ შეიძლება რომ ხალხმა მოგმართოთ აეხლავე პირდაპირ ეთერში. თუ შეიძლება საწოლები
ვიცით როგორ რაღაცას აკეთებ ძალიან დიდი ბოდიში. მე თქვენ პოლიტიკურ დისკუსიაში ჯეო ჰოსპიტალების ქსელი საქართველოს 9 რეგიონში უკაცრავად საქართველოს 9 რეგიონში ვემსახურებით ყველას სადაც გვაქვს ტელეფონის ნომერი გამოვაცხადო. რა თქმა უნდა, რომ გაჭირვებულმა ცუდად მყოფმა ადამიანებმა აიეხლავე საწოლზე მომართვა გააკეთონ თქვენთან. აუცილებლად აი. მე თქვით, თუ შეიძლება. სელექციას გაუკეთებენ. დავაცადოთ ერთი წუთი. არა, სადარეკო საერთო ნომერი გამოვაცხადოთ. პირადი არა, საერთო ნომერი გამოვაცხადოთ. იმიტომ რომ მართლა ეხა უკაცრავად მე მოვდივარ საავადმყოფოდან, ეხა გადასხმიდან ჩემი და 20 სასტრაფო გააბრუნეს უკან 20. სანამ 15 წუთის მანძილზე ვიყავი იქ 20 სასტრაფო და საწავიდანო ხალხი ამბობენ და არიციან. შეიძლება გეთანხმებოდე ბოლომდე სისტემურ მართვაში კითხვაზე რამდენი საწოლი გვაქვს. ეს ხალხი მე მინდა რომ ეს ხალხი დავამშვიდოთ და თქვა რომ თუ ინტენსიური და თერაპიული საწოლები დაჭირდა მითხარი აი მე შეუძლია ბოდიში ძალიან კარგი თქვენ არ გედავებით ეკა ერთ სიტყვი რა ძალიან დიდი ბოდიში ნინო 522 შეუძლიათ ყველას დაგვირეკონ რა ნომერია ეს 522 და ჩვენ დავაკვალიანებთ და მივხედავთ ძალიან დიდი ბოდიში მე სხვა რამე და თქვა ერთი წამი სულ ეკა თავადო ნინო ძალიან დიდი მადლობა მაგრამ ესეც თქვენ რომ ამას ამბობ და აცხადებთ უბრალოდ თქვენი ჰოსპიტალების თვალსაზრისი და კუთხით ესეც ამ სისტემის ბოდიში ხდი და უბედურებაა რომ ეს უნდა იმართებოდეს ეს პროცესი თქვენ კი არა უნდა იცოდნენ სად არის საწოლები სად გადაამისამართონ თქვენი გამოცხადება ამას არც უნდა ჭირდებოდეს ბატონო გიგი ჩვენ ამაზე ვლაპარაკობთ ამ სისტემაზე აბსოლუტურად თქვენ რაზეც საუბრობთ მე კიდევ ერთხელ ვამბობ რომ მე იმ დისკუსიებში თქვენ ვერ წამოყვებით პოლიტიკურ დისკუსიებში გაცილებით ეს არის პოლიტიკური ეს არის ჯანდაცვის სისტემა აქ არის საუბარი რაზე რომ როდესაც საუბრობთ რომ დავიქეცით და დავიღუპეთ და დღეს ადამიანი რომელიც ჩვენ დღეს გვისმენს ეხლა და საწოლი არ არის როდესაც ვამბობ მე მინდა რომ რაღაც იმედი მივცი ამ ხალხს და უთხრა რომ არის რამე გამოვიდა და თქვა არა გვაქვს ეხლა თქვენ თუ გიდათ რომ არ გქონდეს გავიგეთ რომ არის რესურსი დღეს დღევანდელ შეხვედრას ესწრებოდა 15 კლინიკა და ამ 15 კლინიკაში იყო გამოხატული თქვა რაოდენობა ყველა საწოლის, რამდენი საწოლი, რამდენი ინტენსიური საწოლი გზათავართ რომ გამოვყოთ. კარგი, ბატონო ვილი, მაშინ რატომ მithხოვთ თუ ასეთი ვითარება, მაშინ რატომ მithხოვთ რომ საველე ჰოსპიტალები აღიჭურვოს და სამხედრო საველე ჰოსპიტალები შეიქმნას და ასე შემდეგ. მითხარით მიპასუხეთ. პირველ რიგში ყველას გადაგვავიწყდა დღეს ბრწყინვალე დღესასწაულია გიორგობას გილოცავთ ყველას და გისურვებთ მშვიდობას. საქართველოს კლინიკების ასოციაცია იცით აპოლიტიკური ორგანიზაციაა და საერთოდ არც აქვს სურვილი რომ პოლიტიზირება მოხდეს ამ თემის, მაგრამ შექმნილი მდგომარეობა გვაიძულებს რომ მივმართეთ საქართველოს მთავრობას რეკომენდაციებით. პირველი რეკომენდაცია ეს გახლდათ ის რომ COVID ვირუსთან ბრძოლის საქმეში გამოვლენილი ხარვეზების და პრობლემების დროული მოგვარებისათვის და გარდა ამისა დაგროვილი არის კიდევ სხვა პრობლემები, რომლებიც საერთოდ არ უკავშირდება COVID-ს. ამ პრობლემების დროული მოგვარებისათვის საქართველოს მთავრობამ უნდა განახორციელოს საკადრო ცვლილებები ჯანდაცვის სისტემაში. სასტრაფო და დაუყოვნებლივ. პირველი საკადრო სისტემა უნდა შეეხოს რასაკვირველია ჯანდაცვის მინისტრს, რომელიც პასუხისგებელია ქვეყანაში არსებული მძიმე მდგომარეობით. რასაკვირველია ყველაფერს ერთბაშად ერთ პიროვნებას ვერ დავაბრალებთ, მაგრამ ის დაშვებული ხარვეზები და შეცდომები, რაც მოსაგვარებელი იყო ჯერ კიდე გაზაფხულის პერიოდში, ზაფხულის პერიოდში და არ გაკეთდა, ის დადგენილებები, ის კაბალური დადგენილებები, რომელიც იყო 520, 518, 586-ე, თუნდაც ეხლანდელი 692 დადგენილება. ეს დადგენილებები არის ყველა ნაჩქარევი, ყველა არის ხარვეზის შემცველი. ეს მომზადებულია ჯანდაცვის სამინისტროს მიერ და წარდგენილი იქნა თავის დროზე პრემიერზე. რასაკვირველია ამ შეცდომებზე პასუხი უნდა ააგოს ვიღაცამ და ეს ვიღაცა გახლავს ჯანდაცვის მინისტრი პირველ რიგში და ჯანდაცვის მინისტრმა აიღოს რა ეს პასუხისგებლობა თავის თავზე უნდა გადადგეს.
თანამდებობიდან. მეორე ეტაპზე თანამდებობიდან უნდა გადადგნენ ჯანდაცვის მინისტრის ყველა მოადგილე, დეპარტამენტის ხელმძღვანელები და სამსახურის უფროსები. ჯანდაცვის მინისტრის და დეპარტამენტის ხელმძღვანელების გადადგომა უშველის ამ საქმეს? თუ გვინდა რომ საქმე წინ წაიწიოს დადებითი და პროგრესული მიმართულებით, ეს ნაბიჯები ეხლავე უნდა გადავდგათ. დღესვე მე დღემდე მიკვირს ამ ადამიანს იმის ნიჭიც არ ქონია რომ გაითავისოს რამხელა პასუხისგებლობა აქვს თავის თავზე აღებული და იმის უნარიც კი არ ქონია რომ განაცხადოს გადადგომის შესახებ განცხადება. ეს არის მთელი სისტემის კრახი და სისტემის ბრალი. სისტემას ხელმძღვანელობს ჯანდაცვის მინისტრი. სისტემას ხელმძღვანელობს ჯანდაცვის მინისტრი. სისტემას ყავს მოადგილეები, სისტემას ყავს დეპარტამენტის უფროსები. როგორ შეიძლება ქალბატონო ეკა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან ჰოლდინგს, რომელშიც გაერთიანებულია რესპუბლიკური საავადმყოფო, ონკოლოგიური კლინიკა, ბავშვთა ინფექციური სტრატეგიული ობიექტი და ტუბდისპანსერი. ამ ჰოლდინგს ხელმძღვანელობდეს ტურიზმის ყოფილი დეპარტამენტის უფროსი. ეს ხო დაცინვაა სამედიცინო სამყაროსთვის. როგორ შეიძლება არაპროფესიონალების საქმე ბატონებო არ არის მედიცინა, მედიცინაში უნდა იყოს საერთოდ ღრმად, როგორც კლინიკურ საქმიანობაში, ასე მენეჯმენტურ საქმიანობაში. ეს არ არის თამაში. აქ საქმე გვაქვს ჩვენ ადამიანის სიცოცხლესთან და აი სწორედ სიცოცხლეზე პასუხისგებელი დღეს უკვე გამოვიდა ჯანდაცვის მინისტრი, მისი მოადგილეები და ის სტრუქტურა, ვინც არის მის დაქვემდებარებაში. ეს რეკომენდაცია გაიცა გარდა ამისა რეკომენდაცია იმის შესახებ, რომ ჯანდაცვის სექტორი გადატვირთულია, უკვე კლინიკები ვერ აუდის პაციენტების მიღებას, დაგვიანდა პირველად სექტორში პაციენტების მიმართვიანობა და აქ არ არის საუბარი ის, რომ დაგვიანდა ტესტირება, დაგვიანდა კვლევები, მაგრამ იმისათვის, რომ მდგომარეობა შემსუბუქდეს, სტაციონარული მიმართვიანობა შემცირდეს, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მოხდეს ტრიაჟი და ტრიაჟი მოხდეს იქვე სტაციონართან. ამისათვის უნდა დაგვეხმაროს თავდაცვის სამინისტროს სამედიცინო ძალები და უნდა შეიქმნას ჰოსპიტალების აი სწორედ ეს არის რომ ვიღაცას აწყობს შეიქმნას პრობლემები. ხალხი პანიკაშია, ხალხი ვერ მიდის კლინიკამდე. აი სწორედ ტრიაჟის ცენტრები საჭირო იყო. ან იქ მოთავსებულიყო, ან სტაციონარში. კიდევ ერთი და შემდეგ სანდროსთან, რეკლამის შემდეგ სანდროსთან დაუბრუნდები, ოღონდ მანამდე მინდა წაგიკითხოთ, ცხოვრებაში ვერ წარმოვიდგენდი კიდევ ერთი მოქალაქე, რასაც წერს, ასეთ სიტუაციაში თუ აღმოჩნდებოდი დედის და მამის ოჯახი, დედა, მამა, ბებიები, ბაბუები COVID დადებითები არიან, ბებიები და ბაბუები მყავს ძალიან ცუდად, მიშველეთ გემუდარები, თუ ვინმე შეგიძლიათ დახმარება. ერთი ბაბუა გადავიყვანეთ კლინიკაში, სიცხე 39.4, ერთი კვირის შემდეგ ძლივს აღმოჩნდა ადგილი, სადაც არის საშინელი მდგომარეობა, არც ფილტვები შეუმოწმებიათ, არც გათბობა იყო, მეორე ბაბუა ძალიან ცუდად არის და ისიც არ ვიცი ადგილები თუ იქნება თუ არა, ველოდებოდით სასწრაფოს, ასევე ძალიან ცუდად არის ისიც, გემუდარებით დამეხმარეთ, აღარ შემიძლია, უკვე ვერ გადავიტან ამდენს, ჯანდაცვაშიც დარეკილი მაქვს, კლინიკა უარს გვეუბნება, ბაბუა ხმას ძლივს იღებს და ისევ ძალიან ცუდად არის. აი ასეთი ეხა რო გითხრათ რამდენი მომდის აი ასეთი გზავნილი ვერ წარმოიდგენთ და ამას ვკითხულობთ ყოველ დღეს სოციალურ ქსელში. სანდროსთან გადავალ შემდეგ რეკლამის შემდეგ შეკითხვით რა შეიძლება იყოს გამოსავალი ამ ვითარებიდან რეკლამა გაივლის მარე აუცილებლად დაგვალებთ.